كبير كان تاوزا تخلي سبوس في غير تعذري تخلي راوي تكني بايرتي وراسي كيلو قبل عزتي تلي تاتشي تا يخلا عبيستون تا يسون داوي غوصون ادي رسي تابيرتشينو تاوي داك اجنتي بينسي خو كالي راوي سياك نول نولز او سيب داك قبل عبيرتس دا سوكدي چي را چاتي ريس دا ميري راقاو شوز მოგიხსნა ახლა სექტემბრის მერე ფული არ აგვიღია ერთი 5-6 წელი რა ვიცი ამე შეიძინეთ ოჯახში იმის მერე არა სულ საერთოდ არაფერი არ შეგვიძენია განაცხადი მეორე შეიტანეს პოლუსი არისო თქვენი ოსული მეტი ფულიზე უარეთ თქვენი ყოველდღიური საკვები რა არის გური ლობი რა ვიცი მეტი რა იქნება სიმინდი კონდა ერთი თან ნახეპარი ერთი მარა ახლა არაფერი არ ამას, იმიტომ რომ სექტემბრის მერე რო ფული რო შეგვიჭერეს, ეს შემდეგ ედიდით, მე სიმენსა და იმით ვერჩენდით თავს. მეტი საერთოდ არაფერი შემოსავალი არ აქვს. მას ვერ ამყავს ახლა ერთი აი გერა. სანამ მოგიხსნიდნენ, მანამდეც ყავდათ ხო? კი, კი, რა, აბა ერე შესაძენი რა მქონდა? შეშა, საიდან მოგაქვთ? შეშა, ეგი შოში წესი მომაქსული. რამდენი კილომეტრი იქნება? რამდენი იქნება? რამდენს წახვალ ისა საქმეზე ვარ.